არ შეუშლი ხელშესვლაში არავის, დანარჩენი ყველაფრის უფლება გვაქვს. ანუ შენობაში ჩატარება. შენობა არ არის. შენობა არის. არა, ტერიტორია ხო არის? ტერიტორია არის. კი ბატონო. კი. აბერა. აქ უნდა ჩავატაროთ აქცია, მაგრამ არავის არ შეესვლაში და არ გამოსვლაში ხელს არ შეუშლი. კანონიერი მოთხოვნა არ არის თქვენი მოთხოვნა, შესაძლოა ვერ შევასრულოთ. აბერა. გავდგეთ ისე, რომ არავის ხელი არ შეუშლი. კი ბატონო. გზას ხო კატა? არა, გზას, არა, მაშინ მანახე მოქალაკე, რომელსაც შეეშალა ხელი შემოსვლაში და ქიბოთ. შემოსვლა. არა. კარგი, მანქანა. რომელსაც არ აინტერესებს ჩვენი ქვეყნის მომავალი, არ აინტერესებს ქართული ხალხის ბედი. იგი მხოლოდ დაკავებულია პირადი კომფორტით, პირადი ბიზნესით და ცდილობს რომ მოიცავს უკეთესად. ეს საქართველო არ არის მისი ბიზნესი. არ არის მისი შეფესე ეს ყველა სახელმწიფო სტრუქტურა და მაქსიმალურად ყველა ჩვენ ხმა უნდა მივაწოდოთ ყველა დაწესებულება. მას დღეს დაუჭირდა პუშტური 200 წლის მნიშვნელობით რომ მაღალი ხეები რაღაცა ახლოს იყოს მის სასახლესთან, მის რეზიდენციასთან. ჩვენ წინაპრებს ძალიან დიდი ხანი შენარჩუნებული ქონდათ ეს ფლორა, ფაუნა და ამისთვის აკეთებენ ყველაფერს. და საფუძვლად დღეს ვიღაც ბიძინა ივანიშვილი, რიგითი მოქალაქე, თვლის რომ შეუძლია ასოვანი ხებობლიჯოს, წამოიღოს და თავის სასახლესთან დარბოს. საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრო იქცა თავარი მოქალაქის ბიძინა ივანიშვილის კერძო მებაღეთ და ასრულებს მის ყველა სურვილს. ეს არის დანაშაული და ამ სამინისტროს მინისტრი და მისი ყველა თანამშრომლები პასუხსაგებს იმის გამო, თუ რა ხდება დღეს საქართველოში. ეს ხეები, რომელსაც ციხისძირიდან მიაქვს ბატონო ბიძინა ივანიშვილს, 90% ვერ გაიხარებს და იმ ფლორასა და ფაუნის განადგურების გამო ის სამინისტრო, რომელიც საქართველოში უნდა იცავდეს ყველა ხეს, თითოეულ ტოტს, თითოეულ ფოთოლს, ანადგურებს საქართველოს მწვანე ზოლს. მოეთხოვება პასუხი, ჩამობრძანდნენ, გაგვცემ პასუხი, თუ რატო იქცა საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტრო ბიძინა ივანიშვილის კერძო მებაღეთ. ეს ადამიანები უკვე იქნნენ შეპესეთ, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის სურვილების შესრულებას ემსახურება.